პირველ დეკემბერს შიდსთან ბრძოლის საერთაშორისო დღე აღინიშნება, რომლის მიზანს შიდსის ვირუსის მიმართ საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება წარმოადგენს. შიდსთან ბრძოლის დღის დაწესების იდეა სათავეს 1988 წლიდან იღებს და მთელ მსოფლიოში მრავალფეროვანი საინფორმაციო კამპანიებით აღინიშნება. შიდსთან ბრძოლის დღის აღნიშვნას შეუერთდნენ ტაძრისის საჯარო სკოლის მოსწავლეებიც. ისინი ბიოლოგიის პედაგოგთან ერთად ბორჯომში ჩამოვიდნენ და საკუთარი ხელით დამზადებული საინფორმაციო ფლაერები და ბუშტები ადგილობრივებს დაურიგეს. Ჩვენმა სკოლამ გადაწყვიტა შეუერთდებოდა ან ღონისძიებას, მსოფლიო ღონისძიებას, ბავშვებმა თვითონვე მოამზადეს ბუკლეტები, რომელშიც წერია თუ რა დღე არის, რა სიმბოლოთი გამოიხატება და ზოგადად რატომ იმართება ეს ღონისძიება, როგორ გადაეცემა შიცი, რა გზებით, პრევენციის ზომებით წერია ამ ჩვენს ბუკლეტში და თვითონვე მოისურვეს, რომ გავრცელონ ეს მოსახლეობას, გაუზიანონ თავიანთი ცოდნა. შიცის დამარცხებას და გვინდა რომ ყველანი გავუჯანყდოთ მოცამ დაავადებით არიან დაავადებანი. შიცთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს საინფორმაციო კამპანიით აღნიშნეს ფონდთან ჩვენი ბორჯომისათვის არსებული ახალგაზრდული ტრენინგ ცენტრის სამოქალაქო კლუბის წევრებმაც. მათ ფლაერები დაარიგეს და ქალაქის ცენტრში პლაკატები განათავსეს, სადაც ძირითადი სლოგანები იყო გამოსახული: ესენია შიცი მეგობრობით არ გადადის, ჩამეხუტე, ჩემი ჯანმრთელობა ჩემი უფლებაა. ბორჯომის ახალგაზრდული ტრენინგ ცენტრის სამოქალაქო კლუბის ბავშვებმა დაგეგმეს ღონისძიება დევიზით „შიცი მეგობრობით არ გადადის, ვებრძოლოთ სტიგმას და არა ადამიანებს“ და სამოქალაქო განათლების კლუბის ბავშვებმა გადაწყვიტეს, რომ გამოვიდნენ საზოგადოებაში, შეახსენონ ერთმანეთს, რომ შიცი მეგობრობით არ გადადის და ურთიერთობებით არ გადადის და ამ კუთხით ვეცადოთ ჩვენ ახალგაზრდებთან ერთად სამოქალაქო განათლება ამ პრობლემასთან დაკავშირებით, რაც შეიძლება ავამაღლოთ და ყველამ გაითავისოს და გაითვალისწინოს, რომ არ უნდა ვებრძოლოთ, არ უნდა გავრიყოთ შიცი დაინფიცირებული ადამიანები, პირიქით, მათ უნდა დავეხმაროთ. ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ გამოხმაურებულიყავით ამ დღეს და აქციით ჩვენც გამოგვეხატა ჩვენი ამ ადამიანების მიმართ ჩვენი ხარდაჭერა. ჩვენ ყველა ადამიანს, ვინც შიცის არის დაავადებული, გვერდში ვუდგავართ და ყველას მოვუწოდებთ, რომ არასდროს არ ვებრძოლოთ ადამიანებს, პირიქით, ვერ მეგობრობთ ყველანაირი დაავადების მიუხედავად. სამოქალაქო ბავშვებმა გადაწყვეტ გავკვეთებინა ღონისძიება. შემდეგ კვირას ექნება შიცთან ბრძოლის საერთაშორისო დღეზე თემების შემდეგ კვირას და დღეს გავაკეთეთ უბრალოდ ღონისძიება გარეთ. პლაკატებით ჩამეხუტეთ და ასევე პლაკატებით 1 დეკემბერის შიცის მსოფლიო დღე.